موجي سامو بيت هترش يستا سو تويسا انفرماتيو غامشو باخوان ببس ماريام غاقوة غاقتسنوبت تبيلسيس ميري كاخا قالادزي كاتوليكوس باتريارك سيليا ميوريس شخطا اميشي ساخب انفرماتياز ده فوتوس كاخا قالادزي فيسبوكيس كوهكزي افتسلبس روغرس ده كالكيس ميري اغنشنوز كاتوليكوس باتريارك تان شخودرا ميستويس ده ميسي اوجاخي ساتويس ديدي سيخاروليس ايمي ديس ده بدنيارة بيس مومتانيا ميسوط من ده سوبستان قوويلي شخودرا ديدي سيخاروليس ايمي ديس ده بدنيارة بيس مومتانيا چمتويس ده چمي اوجاخي ساتويس დღეს მქონდა პატივი ვწვეოდი ჩვენს კათოლიკოს პატრიარქ სილია მეორეს და მიმელოცა მისთვის დამდეგი შობა ახალი წელი. კიდევ ერთხელ ვულოცავ საქართველოს სულიერ მამას აღსაყდრებიდან 46 წლისთავს. ვუსურვებ ჯანმრთელობას და დღეგრძელ სიცოცხლეს წერს კალაძე სოციალურ ქსელში. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსმა სოსო რამიშვილმა მოადგილეებთან ერთად 2023 წლის საქმიანობის შედეგები შეაჯამა და სამსახურეობრივი მოვალეობების წარმატებით შესრულების და კეთილსინდისიერი მუშაობისათვის თანამშრომლებს მადლობის სიგელები გადასცა და ვადამდელი სპეციალური წოდებები მიანიჭა. ამის შესახებ ინფორმაციას ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით უწყების ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ საგამოძიებო სამსახურის თითოეული თანამშრომლის მაღალ კვალიფიციური ერთგული და კეთილსინდისიერი შრომა უაღრესად მნიშვნელოვანია საფინანსო, ეკონომიკური დანაშაულის და გამოვლენისა და გამოძიების პროცესში. შეხვედრის დასასრულს საგამოძიებო სამსახურის უფროსმა თანამშრომლებს გაწეული პროფესიული საქმიანობისათვის მადლობა გადაუხადა. დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა და წარმატებები უსურვა. ნათქვამია ინფორმაციაში. საპარლამენტო ჯგუფ მოქალაქეების ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი ქეთევან თურაზაშვილი საზოგადოებას მიმართავს პიროტექნიკის გამოყენებაზე უარი თქვას. მისივე თქმით, ევროკავშირში მკაცრად რეგულირებულია ფოიერვერკის ყიდვა, გაყიდვის, შენახვისა და ტრანსპორტირების წესები. პიროტექნიკის გაუაზრებელ გამოყენებას ყოველ ახალ წელს მეტი და მეტი ზიანი და მძიმე შედეგები მოაქვს ადამიანებისათვის, განსაკუთრებით მოზარდებისთვის. ფიქრობ, დადგა დრო ყველამ ერთად თქვათ უარი მის გამოყენებაზე. უმნიშვნელოვანესია ადამიანები მოვუფრთხილდეთ ერთმანეთს, ვიზრუნოთ გარემოზე და რაც მთავარია, გავიხსენოთ, რომ არსებობენ ჩვენი ოთხფეხა მეგობრები, რომელთათვისაც ახალი წელი ტანჯვასა და ტკივილთან ასოცირდება. მოგიწოდებთ, რომ პირველ რიგში გავუფრთხილდეთ ერთმანეთს, ჩვენს გარესამყაროსა და გარეულ თუ შინაურ ცხოველებს, რომლებიც თანაცხოვრობენ ჩვენთან ერთად, გვიცავენ და გვჩუქნიან დიდ სიყვარულს. ჩვენი ვალიკი მათზე ზრუნვა და მოფრთხილება. იმედი მაქვს, რომ ამ ახალ წელს თითოეული თქვენგანი ვიგრძნობთ, რომ პიროტექნიკის გამოყენება კიდევ უფრო შემცირდება, აცხადებს დეპუტატი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტორობით მომზადებული და პარლამენტის მიერ დამტკიცებული საკანონმდებლო ცვლილებები, რომელთა მიზანს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების უზრუნველყოფა წარმოადგენს 2024 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. ამის შესახებ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. მათი ცნობით, ცვლილებების თანახმად 1 დეკემბრიდან 1 მარტამდე პერიოდში გზის ცალკეულ მონაკვეთებზე სატრანსპორტო საშუალების მოძრაობა სავალდებულო იქნება ზამთრის საბურავებით. ამასთან მეტეოროლოგიური პირობების გათვალისწინებით პოლიციის მიერ შესაძლოა დაწესდეს სატრანსპორტო საშუალების არანაკლებ წამყვან თვლებზე მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვის დამაგრების მოთხოვნა. ზამთრის საბურავისა და მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვის სათანადო მახასიათებლები და აღნიშნულ მახასიათებლებთან მათი შესაბამისობის დადგენის წესი საქართველოს მთავრობამ დადგენილებით დაამტკიცა. ყველაფერი კარგია, რაც კარგად მთავრდება. მთავარია სტატუსი მივიღეთ და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ამ წელს მოხდა. ეს წელი იყო ხიფათებითა და გამოწვევებით სავსე, რასაც ჩვენი თავი ავარიდეთ. რისთვისაც დიდი მადლობა ეკუთვნის ქართველ ხალხს, რომელიც არ წამოეგო ოპოზიციის წარმოებულ მანიპულაციურ დასკვნებს, პროპაგანდასა და დეზინფორმაციას. არ დაუჯერა მავნებლობას, რომელსაც ის სახელმწიფოს წინააღმდეგ აწარმოებდა. ამის შესახებ ხალხის ძალის წევრმა ეკა სეფაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა. სეფაშვილმა წლის შედეგების შეჯამების გამჭვირვალობის შესახებ ხალხის ძალის მიერ ინიცირებული კანონი ახსენა, რომლის შესახებაც მისი თქმით აქტიური მსჯელობა თითქმის მთელი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. როგორც ეკა სეფაშვილმა აღნიშნა, გამჭვირვალობის შესახებ წარმოდგენილი პროექტი მიუღებელი აღმოჩნდა ოპოზიციისათვის და მის წინააღმდეგ სხვადასხვა ფორმით დაიწყო ბრძოლა. მედიკამენტების ფასი 300-400%-ით იყო მომატებული. წამლის ასე გაძვირება ადამიანის სიცოცხლესთან პირდაპირ კავშირშია. აღნიშნული შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ აზარაშვილმა განაცხადა. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით 4 ფარმაცევტული კომპანიის მხრიდან დანაშაულის ეს ფორმა გამოყენებული იყო როგორც მძიმე პაციენტების, ისე სახელმწიფოს მიმართ. ამ შემთხვევაში ზარალი სამწუხაროდ მხოლოდ რიცხვებში არ გამოიხატება. ეს უშუალოდ ადამიანების სიცოცხლესთანაა კავშირში. ფარმაცევტული კომპანიების მხრიდან ეს იყო მიზანმიმართული წინასწარი
შეთანხმებით გაძურებული ფასები. ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე პაციენტებისათვის მედიკამენტებს სახელმწიფო იძენს. ხშირ შემთხვევაში სწორედ ამ მედიკამენტებზე ხდებოდა ხელოვნურად ერთიანი ფასების დაწესება, რაც სახელმწიფო სხვა ალტერნატივა არ ქონოდა და იძულებული ყოფილიყო, რომ მედიკამენტები მნიშვნელოვნად გაზრდილი ფასით შეეძინა. პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტმა წლის ბოლოს ხდომაზე რეგიონში მიმდინარე მოვლენებისა და გამოწვევების საკითხზე აზერბაიჯანის, სომხეთის და თურქეთის რესპუბლიკებში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიან ელჩებს მოუსმინა. ამის შესახებ ინფორმაციას პარლამენტის პრესსამსახური არცელებს. მათივე ცნობით, კომიტეტის წევრებს საქართველო-აზერბაიჯანს შორის არსებულ ურთიერთობებზე და სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით ინფორმაცია აზერბაიჯანის რესპუბლიკაში და საქართველოს საგანგებო სრულუფლებიანმა ელჩმა ზურაბ პატარაძემ გააცნო. თქმით მომავალი წლის დასაწყისში დაგეგმილია სამთავრობოთა შორისი ეკონომიკური კომისიის გამართვა, რომელსაც ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრები ხელმძღვანელობენ. დიპლომატმა ორ ქვეყანას შორის არსებულ ეკონომიკურ ურთიერთობებზეც ისაუბრა. ახლა კი გადაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ფრონტის ხაზზე მდებარე ავდეევკას ეწვია. ამასთან დაკავშირებულ ვიდეო ზელენსკი ტელეგრამის პირად არხზე ავრცელებს. უკრაინის პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ 110 ბრიგადის პოზიციებს ეწვია, სადაც ბრიგადის მეთაურთან თავდაცვითი ვითარება და ძირითადი მოთხოვნები განიხილა. ზელენსკი მასევე ბრიგადის ჯარისკაცები დააჯილდოვა. აქ სიცოცხლე იბრძვის და მადლობელი ვართ ყველა მებრძოლის, ყოველი ჯარისკაცის, მატროსის, სერჟანტის, ყოველი ოფიცრის, რომლებიც ამ ომს თავად იტანენ. მადლობა ყველა თქვენგანს მებრძოლებო. ავდეევკაში ჩემს გუნდთან ერთად მებრძოლებს შობა ახალი წელი მივულოცეთ, განაცხადა ზელენსკი. რუსული რაკეტა პოლონეთის ტერიტორიაზე 40 კილომეტრის სიღრმეში შემოვიდა და 3 წუთი მანევრირებდა. ამის შესახებ პოლონეთის შეიარაღებული ძალების ოპერატიულმა მეთაურმა მაცეი კლიშჩმა ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, წინაღამ ერთული იყო უკრაინისათვის და დაძაბული იყო პოლონეთის საჰაერო თავდაცვის სისტემის ყველა ელემენტისათვის. კლიშჩმა აღნიშნა, რომ პოლონეთის ტერიტორიაზე რუსული რაკეტის ფრენის მთელ გზას პოლონეთის რადიოლოკაციური სისტემები ადევნებდნენ თვალს. მისი თქმით, პოლონეთის საჰაერო სივრცის დარღვევა დაახლოებით 3 წუთი გრძელდებოდა, ხოლო ობიექტი პოლონეთის ტერიტორიაზე 40 კილომეტრით სიღრმეში შემოფრინდა. 2024 წელსაც უკრაინას 1 სანტიმეტრითაც არ დავშორდებით. ამის შესახებ განცხადებას გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო ტვიტერის პირად გვერდზე ავრცელებს. ახალ წლამდე ცოტა ხნით ადრე რუსეთს კვლავ მოაქვს ტერორი მთელს უკრაინაში. 100-ზე მეტმა რაკეტამ და დრონმა სხვა ყველაფერთან ერთად სამშობიარო გაანადგურეს და ხალხს სიცოცხლე წაართვეს. 2024 წელსაც უკრაინას 1 სანტიმეტრითაც არ დავშორდებით, ნათქვამია განცხადებაში. აზერბაიჯანის პრეზიდენტის სპეციალური წარმომადგენლის ელჩინ ამირბაიოვის განცხადებით ქვეყანა ელოდება სომხეთის პასუხს სამშვიდობო შეთანხმების ბოლოს შეთავაზებულ პროექტზე. მის კომენტარებთან დაკავშირებით მისივე თქმით, შეთანხმების პროექტში შემავალი 5 პრინციპი მოიცავს: ერთმანეთის ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტისა და საერთაშორისო აღიარებული საზღვრების ხელშეუხლებლობის ურთიერთ პატივისცემას, ერთმანეთის ტერიტორიების მიმართ პრეტენზიების უარყოფას, როგორც ახლა ასევე მომავალში ნებისმიერ ქმედებაზე უარისქმას, რომელიც ეწინააღმდეგება გაეროს წესდებას, როგორიცაა ძალის გამოყენება ან ძალის გამოყენების მუქარა, მაგრამ ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის საზღვრის დელიმიტაციას და ბოლოს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის საკომუნიკაციო მარშრუტებისა და კავშირების გახსნას. 30 წელია კონფლიქტის გამო ყოველგვარი კავშირის გარეშე ვართ, აღნიშნა აზერბაიჯანის პრეზიდენტის სპეციალურმა წარმომადგენელმა. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.